გაყვარლები ხართ. ჩემი ხმა კარგად გესმით? გამარჯობა. მეც მიყვარხართ. ბათუმში ხარ? არა ბავშვებო, ბათუმში სად არის მზე? ეგვიპტეში ვართ. რატო არ შემოდიოდი, ხო გითხარით თავს არ მოგანატრებთ. ხო და ხო შემოვედი ეხლა. ბრატუხა გვერდზე წევს. ხო. დღეს ეს გავმართლა, შენ არის ადამიანი რომ მყავს გვერდით. ძალიან დიდი მადლობა. ბათუმში არ ვართ ბავშვებო. ეგვიპტეში დიასას ლაივს არ უყურებდით? კარგად, თქვენ როგორ ხართ? ლელო მიყვარხარ, მეც მიყვარხართ. ძალიან საყვარლები ხარ. მგონი მაგ პროექტში ერთადერთი რეალური წყვილი ხართო. სათვალე დიდი გაქვს, სათვალე კარგად მაქვს. დივა ქალი, დიანა მადლობა. და ზოგადად მშრალი კანი მაქვს და დიდად ეს გამონაყარი და რაღაცები არასოდეს არ მაწუხებ და არც გარდატეხის ასაკში. რა ვიცი, დამატენიანებელი ტონერი, გამწვენდი. ნეტა ჩემს გულს ზაგარი როგორ მოუხდება? ზაგარი ვის არ უხდება, ყველას უხდება. ეგვიპტეში ვართ მე და დიასა. Iconic moment. ჩვენი ლამაზი გოგო, ძალიან დიდი მადლობა. ძალიან საყვარლები ხართ. დიასას არ დავშორდი. ძალიან საყვარელი და კეთილი ხარ, მიყვარხარ, ძალიან დიდი მადლობა ბავშვებო. მიხარია რომ ხედავთ ამ ყველაფერს. ლელო როგორ ბრძანდებით? არაჩვეულებრივად ბრძანდები. ლელო წინაზე ფრჩხილებს რო იკეთებდი, ის ვნახე და არც ერთ შედეგიც გვაჩვენე. სულთან ბიუთიში გამიკეთეს და სხვათა შორის ახალი გახსნილია ეგ სალონი და ძალიან კარგი სალონია. ბათუმში ვარ, მზის ნასახი არა. ზოგადად საქართველოში ძალიან ცუდი ზაფხული გვაქვს წელს. მიხარია რომ ასეთი ლამაზი ხარ, ძალიან დიდი მადლობა თაკო. ვისთან ერთად ხარ და სად? ეგვიპტეში ვარ, დიასასთან ერთად. ვისთან ერთად ვიქნები, ბავშვებო? ამ დროს ლაპარაკობდი ჰაურში. კიდე ცოტა ვილაპარაკე, უფრო მეტი უნდა მელაპარაკა. ლელო სად ხარ? ეგვიპტეში ვართ მე და დიასა. ეხლა ისევ ჰაუს ვუყურებ და ეხლა გავაანალიზე როგორ რომ მუზებთან შენ ყოფილხარ მართალიო. მართლა? მიხარია თუ გაანალიზე. დაგვენახა გარემო. მერე კარგად გაჩვენებთ, იმიტომ რომ დღეს ჩამოვედით და ცოტა დახმილები ვართ. შემოგვხედოს. დიას. შეხედე. შემოგვხედოსო ხალხმა, სად ხარ? ძალიან ლამაზი ხარ, ძალიან დიდი მადლობა. აი ეგვიპტეში ვარ, ზუსტად მასე მეც ეხა რომ ვუყურებ, სულ სხვანაირად ჩანს სამწუხაროდო. მიხარია ადრე თუ გვიან რომ მიხვდით ყველაფერს. ძალიან ლამაზი ყალსაბამია, მადლობა. რა უარი კოქტეილია, სხვათა შორის ძალიან ძლიერი და გემრიელია. კაი ხალხო, რა მუზები დაანებე თავი ადამიანს რატო უხსენებთო? მიხარია ერთად რომ ხართ, ლელა, მადლობა. თამთა ძალიან დიდი მადლობა, კუჭავა, როგორ ხარ? ლამაზი ხარ. ვაიმე ძალიან საყვარლები ხართ პროსტა. არა, არ მეგობრობ. საყვარელი ხარ, მადლობა ძალიან დიდი. ყველა დაშორდა თქვენს გარდა, სამწუხაროდ. ძალიან ლამაზი ხარ ლელო, ძალიან დიდი მადლობა რა ტელეფონი გაქვს 14 Pro Max-ი. მუზებთან რატო არ მეგობრობ? ნიკა, მიღადავები. კევს ისე ღეჭავ მესმია. მე ხო იცი სულ ღეჭავ კევს. ძალიან ლამაზი ყალსაბამი გაქვს. მადლობა ძალიან დიდი. ლელო უკვე ნახე. ეგვიპტეში ვართ. ვფიქრობ, ორივე მხარე უნდა სცადოს პატივი იმას, რაც იყო, გოგონს გულისხმობ. პატივი რომ ვეცი, იმიტომ ვარ ჩუმად. რა ლამაზი ხარ. მადლობა. მე მეუბნები? ღმერთით მთელი ცხოვრება ერთად იქნებითო. ძალიან დიდი მადლობა. ჩემი შთაგონების წყარო ხარ. ვაიმე რა საყვარელი ხარ. აუ რა მომწერეს იცი? ჩემი შთაგონების წყარო ხარო. ძალიან საყვარლები ხარ. ყველაზე ლამაზი ხარ და კიდე კაი შემოვედი ლაივშიო. თაკო როგორ ხარ? მადლობა ძალიან დიდი. გვიყვარხარ ძალიანო ქრისტი, ძალიან დიდი მადლობა. თქვენც ხო დახმადიდობთ აუცილებლად. აუცილებლად. ლელო ხატვა გამოგდის კი სხვათა შორის. ჩემი დიას. იესოს, ნუ სულ ფეხებზე ვკიდია ყველაფერს, წამოკოტრიალებულია. ეგვიპტეში ვართ ბავშვებო. თურქი, ანუ ესეთი რაღაც მქონდა დაგეგმილი რა. წელს ეგვიპტეში ხო უკვე ვიყავით ჩვენ. მე რომ ჰაუსი რომ მორჩა, ჰაუსის მერე მე და დიდი და წამოვედით ეგვიპტეში წელს. და შესაბამისად. დიასაც მოუვიდა ეს აზრი, რომ მოდი მანქანით ტრიპი გავაკეთოთ, წავიდეთ ანტალიაში მანქანით. ნუ გზად კაპადოკიაში შევივლიდით, იქ ბურთებს ვნახავდით, რაღაცაები, მოკლედ მთელი ისინი ქონდა დაგეგმილი, რომ ძალიან მაგარი ტრიპი უნდა გამოსულიყო და დიასას ხო ყავს ახალი მანქანა BMW i8. ხო და განაბაჟა მოკლედ მანქანა და წავედით. წავედით და მივედით სარფში. ბათუმში ჩავედით, მერე ბათუმიდან სარფში წავედით. და გადავედი მე საზღვარზე ჩვეულებრივად და ველოდები დიასას. და დიასა მირეკავს ტელეფონზე, მე უკვე თურქეთის საზღვარზე გადავედი. რომ არ მიშვებენო. და მიზეზი რა იყო იცით, რატო არ გამოუშვეს? ძალიან ძვირიანი მანქანაო. ჩვენთან ეს მანქანა მილიონები ღირსო და მერე რო იქ გაყიდოო შენ, მაგრამ არ გვაწყობსო ჩვენო და გამოგვაბრუნეს უკან. ჩვენ არ დავნებდით და არ ვიცი თქვენ თუ იცით, თურმე ყოფილა მეორე საზღვარიც ვალედან. გვითხრეს და ნუ წავედით ახლა ვალეში, რომ იქნებ იქიდან მაინც გადაგვიშვან. ხო და წავედით ვალეში. იმდენი საათი ვიარეთ, ისეთ გზებზე გოდერძიზე ავედით ხალხნო, ამ მანქანით, სპორტული მანქანით გზა კეთდებოდა, დავიტანჯეთ, რასაც ქვია. ლამის მანქანა დაამტვრია, მივედით ვალეში საზღვარზე, ისევ ჩვეულებრივ რაღაცაები გავიარეთ, მე ისევ გადავკვეთე საზღვარი და ისევ ველოდები ხა დიასას, რომ გადმოვიდეს. ისევ მირეკავს, რომ ისევ არ გამოუშვეს. ხო, წამოვედით მერე თბილისში. ესე ჩაგვეშალა ანტალიის ტური. გადაფრენა არ გვინდოდა, აი კონკრეტულად მანქანით გვინდოდა მოგზაურობა, აუ რა მაგარი იქნებოდა წარმოიდგინეთ პროსტა. ხო და მერე ეგრევე იმ დღესვე დაჯავშნა სასტუმრო ეგვიპტეში და მეორე დღეს გამოვფრინდით უკვე ეგვიპტეში და წელს უკვე მეორეჯერ მოგვიწია აქ ჩამოსვლა და ამინდია ძალიან მაგარი და ძალიან მაგარი ამინდებია ზოგადად ეხლა აქ და იმედია თეთრი არ ჩამოვალ. ძალიან ლამაზი ხარ, ძალიან დიდი მადლობა პატარა ნატალი გყავს ვინმე ნათესავი არა. ნატალი არა, ნიტაშკა მყავს ძმისშვილი, ნიტა. კიდევ კაი ლამაზი ხარ და რატო? რატო არ გადაგვიშვეს და ანუ მიზეზი გვითხრეს ის, რომ ძალიან ძვირიანი მანქანაა, ძვირად ღირებული და შესაძლოა გაყიდოთო თურქეთშიო. ანუ თურმე საქართველოში რო ღირს 50,000 რაღაც მანქანა, იქ შეიძლება გაყიდონ 80,000-ად და ესე ყიდიან თურმე ქართველები და არ გადაგვიშვეს, ესე მოგვაბრუნებს ხელუფლო, არ იცი ჰაოსი როდის დაიწყება. არ ვიცი, საბერძნეთი არ ჯობდა. იცი რა არის საბერძნეთი ტური კარგად უნდა დაგეგმო რა, ესე უცბად მეორე დღეს გამოფრინდე, ეგრე არ არის და ჩვენ ისეთი გადაღლილები ვიყავით და ანუ ხასიათზეც იმოქმედა რაღაც ტური რო გაქვს დაგეგმილი, თან დაჯავშნელი გვქონდა სასტუმრო ანტალიაში და შესაბამისად სწრაფად გვინდოდა შესაძლოა წამოსვლა, რომ ხასიათი ცოტა გამოგვწორებოდა და დიასამ ეგრევე მოაგვარა ყველაფერი და წამოვედით ეგვიპტეში და საერთოდ ნანო. ჩემს დაბადების დღეზე მოხვალ, სად იხდი? სულ ასე უფრო როგორ ლამაზდებიო, ვაიმე ძალიან დიდი მადლობა. ხმაზე რამდენი ვილაპარაკე ხალხნო და აი ესეთი ძალიან მაგარი ტური მანქანით, თან არასოდეს ყოფილვარ მანქანით ტურში რა. ლელო, შენი საყვარელი მხატვარი რომელიაა? სიმართლე გითხრა, ეს საყვარელი მხატვარი არ მყავს, მაგრამ მყავს საყვარელი ფოტოგრაფი. ჩემთვის ფოტოგრაფები მხატვრები არიან ფაქტობრივად. მარი ტესტინო არის ჩემი საყვარელი ფოტოგრაფი ინსტაგრამზე შეგიძლიათ ნახვათ. ჩემი ქალღმერთი ხარ კუჭავარა, საყვარელი ხარ გული გვანახე. თუ გახსოვს შენ და დიასთან ჩემ პირით რომ ვნახავდითო სოფი, როდის? სად ცხოვრობ? ტასო შენზე უსაყვარლესია, ტასომ შენზე უსაყვარლესია. მადლობა ტასოს, თუ გახსოვს შენ და დიასამ ჩემ პირით. ხო და სად ცხოვრობ შენ? ან როდის შეკბირდით? ქუთაისში ვიხდი დაბადების დღეს. მე რო თბილისში ვარ, ჩემო საყვარელო. ლელო, შალომ გითხრა რაღაც მოთხარი ეთქვა შენთვის. შალო ვინ არის? შალოს არავის არ ვიცნობ. საოცარი ადამიანი ხარ, შენგან დადებითი არ უნდა მოდისო, მიხარია ძალიან. ქუთაისში რო გახსოვს რაჭაში რო იყავით? კი, რა თქმა უნდა, როგორ არ მახსოვს. რაჭაში დიასა იყო წამყვანი და დამოუკიდებლობის დღეს. პროსტა ხალხია რაჭაში ისეთი უსაყვარლესი, ყვავილები მომართვეს, პროსტა აი უცბილესი ხალხია. ლოლი, მოდი მოდერი მომე და დავამიუთებ ყველას. ადრე ვიყავი შენი მოდერი, მაგრამ სკოლა რო იყო ვერ ვახერხებდიო. მერე მე მგონი არავინ არ წერს ცუდს, თან ცოტა ხალხი გვიყურებს დღეს. ლაივში რო ჩემთვის ბორჯომი და ბორჯომი, მახსოვ ხარ შენ კი. 7 მარტს. ქალს ხარპოთრენ ქალს ეძახდა და ეხლა გახდა უსაყვარლესი. პირველ ბავშვი რო იყავი, მინდოდა რომ შენ გაგემარჯვეო. ძალიან დიდი მადლობა ხალხნო, ყველას უღრმესი მადლობა. ამბროლაურში ვიყავით. და არ ვნახეთ რო ჩამოხვედით ბორჯომში? ბორჯომში არ ვყოფილვართ ჩვენ. რომ ჩამოვალთ ბორჯომში, აუცილებლად გავსთორავთ და უნდა მოგვწერო ან მოხვიდე სადაც ვართ და რა თქმა უნდა ვნახავთ და ჩაგიხუტებით. რატო დაგიბანეს? შენ ტიკტოკებში რომ ქერა ჩემი დაქალია. ნანიკო მიყვა ხარ? ერთი მე ვიყავი ყვავილი რომ მოგიტანე ბოლოს. შენ ბიჭი ხარ? მე მახსოვს, რომ ბიჭმა მომიტანა ყვავილი ბოლოს. ტუჩებზე ფილერი გაქვს ლელო, ფილერი მაქვს, ოღონდ იცით რამდენი წლის უკვე ალბათ გასულია, რა ვიცი, 6 თვე ხო ძლევს ფილერი ზოგადად და მე გავიკეთე ძალიან ბევრი წლის წინ, ძალიან ცოტა თან. თბილისში ჩამოვალ, მერე მოგვწერე. მერე მოგვწერე, რა პრობლემაა? აი გვებდაში ვართ ბავშვებო. ცოტა გვიან უფრო გვიან შემოვალ და კარგად ვიჭორაოთ. კოცნით. ეხა ცოტა გავირუჯები. ცოტა მოვალ, ძალიან თეთრი ვარ. და მერე შემოგიერთდებით. მიყვარხართ ყველა.